მოგესალმებით შუადღემშვიდობის. მოგესალმებით შუადღემშვიდობის. ხო, გუშინ ძალიან განსაკუთრებული დღე იყო მართლა ჩემს მეხსიერებაში ესეთი ამაღელვებელი 26 მაისი ნამდვილად არასდროს არ ყოფილა მართლა ძალიან ესეთი იყო მუხტისამწევი ენერგიული და მართლა სახალხო როგორც უნდა იყოს ჩემი აზრით ქვეყნის დამოუკიდებლობის დღე და როგორც ჩვენმა პრემიერმა ახსენა ადრე ძალიან სამწუხარო რომ ეს მუხტი მილევადია და ხალხის ნაკადი წყდება და ძალიან ცოტა ადამიანი გამოდის უკვე ქუჩაში და სულ რაღაც 100000 ადამიანი იყო გუშინ ქუჩაში გამოსული 80000 დათვალა ჭავჭავაძის გამზირზე მარშის დროს და 20000 ადამიანი იყო პრეზიდენტის სასახლესთან შეკრებილი იცი რა კიდევ ერთხელ ამას ხშირად ვიმეორებ ხოლმე ამ აქციებმა რაც დაბადა ჩემში და დარწმუნებული ვარ რომ ადამიანებშიც არის ეს შეგრძნება, აი გაცოცხლება თითქოს, აი როდესაც დროში შინაარსი კიდევ უფრო მძაფრი ხდება, როდესაც რაღაცნაირად აი ამ თავისუფლების არს კიდევ უფრო რაღაცნაირი დატვირთვა ეძლევა და ზუსტად რა დღე იყო ხო 26 მაისი არის თავისუფლების და დამოუკიდებლობის დღე, რომელსაც სულ ვამბობთ რომ გამუდმებით ჭირდება ამ თავისუფლებას დაცვა და აი დაცვის პროცესში ვიყავართ ჩვენ ახლა და გუშინ აი ეს დღე იყო რომ რაღაცნაირად აი ეს მსვლელობა რომელიც მართლა ძალიან სასიამოვნო იყო ძალიან ლამაზი სანახავი იყო ეს ყველაფერი და შენ თვითონ ხარ მომწრე ასე ვთქვათ და შემომქმედი აი ამ თავისუფლების დაცვის და მე ხედავთ ახლა კადრებს ნამდვილად მილევად პროცესში არის საპროტესტო მუხტი რასაც და მე პრეზიდენტის სასახლესთან ხალხი იქ თვითონ ძალიან ლამაზი საღამო პრეზიდენტის სიტყვა რომელიც იყო მართლა ძალიან კარგი და ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან სწორ დროს ნათქვა მის სწორად წარმოთქმული სიტყვა პრეზიდენტისგან და რა ვიცი ძალიან კარგი და ლამაზი დღე იყო. კი და დღევანდელ გადაცემაშიც მინდა რომ ვისაუბროთ იმაზე თუ რა ხდება ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე და ბექა კობახიძე პოსტუმრად ისტორიკოსი მოგესალმებით ბექა მოგესალმებით მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. მე ყოველთვის თვალს ვადევნებ ხოლმე ბექა რასაც წერს სოციალურ ქსელში ძალიან საინტერესო წერს და საინტერესო რაღაცებს გვახსენებს საზოგადოებას, იმიტომ რომ ისტორიულ წრილში ძალიან საინტერესო პარალელების გავლება არის ხოლმე და ბოლო დღეებშიც ბევრი საინტერესო სტატუსი წავიკითხე მათ შორის იმაზე თუ როგორ მიდის მოვლენები და თუ როგორ აკუმულირდება ეს საპროტესტო მუხტი ენერგია და რომ ვიღაცები ამბობენ რომ ეს რაღაცა ნიჰილიში და ფრუსტრაციაში გადადის, თუმცა ვიხილეთ გუშინდელი დღე და აბსოლუტურად სხვა რაღაცაში გადაიზარდა ეს ყველაფერი და ხალხი მართლა მოტივირებულია რომ არამხოლოდ გამოვიდეს და პროტესტი გამოხატოს, არამედ თავის ეს ენერგია რაღაც საქმეში გადაიტანოს და არჩევნების მოახლოებასთან ერთად ძალიან გაგვიმართლა რომ უკვე ოქტომბერში არის არჩევნები, პრინციპში ბევრი აღარ დარჩა იქამდე რომ ეს ენერგია და მუხტი გადაყვება ალბათ ამ ყველაფერს და მინდა რომ შეფასებით დავიწყოთ როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი და ისტორიულ წილშიც განვიხილოთ. ხო, დაღლა მე მგონი შეუძლებელი არის რა, აი როგორც უკრაინაზე ამბობენ ხოლმე რომ თუ გაჩერდება უკრაინა, დამთავრდება უკრაინა, ჯვარი ხწერია და ახლა ისეთი არაფერი ხდება აქ, თქვა საომარი მოქმედებების თვალსაზრისით, მაგრამ ამ ხალხს ქუჩაში გამოსულ ხალხს ესმის რომ რაღაცა ხელისუფლების ცვლილებისთვის კი არ არის ბრძოლა და ის კი არ არის რომ რაღაცა როგორი სოციალური პოლიტიკა ან ეკონომიკური პოლიტიკა გატარდება, არამედ საუბარი არის იმაზე რომ ხვდები თუ არა რუსეთის უკანა ეზო და გვექნება თუ არა ამ ქვეყანაში ცხოვრების უფლება. ხო, ნუ თუ გაჩერდები ამ უფლებას კარგავ, ამ ხალხს ეს კარგად ესმის და ამიტომ როცა გადარჩენისთვის იბრძვი, გამორიცხული არის. ეს ერთი. მეორე, რომ რა კატეგორია არის აქ. ახალგაზრდების დიდ ნაწილს არათუ საბჭოთა დრო არ ახსოვს და რუსეთში არასდროს არ ყოფილა და რუსული არ იცის. შევარდნაძის დროც კი არ ახსოვს საერთოდ. ნუ განსხვავებით ჩემგან მაგალითად. მეც ბუნდოვნად მახსოვს შევარდნაძის დრო მაგალითად. ხო. ხო და შესაბამისად ამათვის თავისუფლება არის მოცემულობა. ხო და ხა როცა გამოვიდა ივანიშვილი 29 აპრილს და ესე იგი წმენდებით დაგვემუქრა ფაქტობრივად და მე ახლა ირაკლი კობახიძე გამოვიდა და იგივე თქვა ხო მაგალითად უნივერსიტეტებთან მიმართებით ხო ანუ აქ რანაირად უნდა გაჩერდე რას ქვია ანუ არჩევანი არ არის შეუძლებელი არის რომ გაჩერდე ამიტომ ეს მუხტი არაფრთარ ჩაცხრება არაფრთარ ჩაწყნარდება და ხა მეც მონაწილე ვარ ხო და თან მე მონაწილე ვარ
არამარტო ამის, არამედ რა ვიცი 90-იანი წლებიდან ან ძალიან პატარა ვიყავი ხიდან მოყოლებული ამ აქციების და სხვა თანამედროვეებზე რა ვთქვათ, სხვა ვაიბის აქციები არის ესენი საერთოდ და ხელისუფლება ისეთ სპირალში არის შესული, რომ რა ვიცი, არ მშურს მათ ადგილზე. ხელისუფლება ფაქტიურად აღარ დარჩა, რა შეიძლება გააკეთოს. არ ვიცი როგორ უნდა გამოვიდეს ხელისუფლება ამ ვითარებიდან. წარმოუდგენელი არის, ხო? ანუ ეს ამბავი არ გაჩერდება. ხო, საინტერესოა განსაკუთრებით გუშინდელი პრეზიდენტის სიტყვის მერე როგორ ხედავ მოვლენების განვითარებას. ცალსახად არსებობდა ეს რაღაცა ერთობის შიმშილი, რაღაცაზე შეთანხმების შიმშილი, იმიტომ რომ ხშირად საუბრობთ იმაზე, რომ რაღაცა შინაარსზე შეთანხმება ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკური პარტიების გვერდით. ეს შეიძლება იყოს ერთობა, მაგრამ არა გაერთიანება რაღაც ერთი ნომრის თუ პოლიტიკური პარტიის ქვეშ და მე ვფიქრობ, რომ ოპტიმალური სიტყვა იყო, იმიტომ რომ იქ სხვა დეტალებში აღარ შევალეხად იქ კონკრეტულად რომელ პუნქტზე რაღაცა შეიძლება რაღაცა ასეთ სხვადასხვა არსებობს, მაგრამ თვითონ იდეურად ძალიან სწორი ნაბიჯი იყო ჩემი აზრით. როგორ შეაფასებდი შენ? ხო, ეს ამბავი რაც გუშინ მოხდა, ე პრეზიდენტის მიერ გამოქვეყნებული ქარტია, დიდი ხანია იცდიდა. ანუ საზოგადოებას ჰქონდა შიმშილი, რომ ანუ რისთვის ვიბრძვით, ანუ ეს უნდა გაიწეროს, ხო, რომ კი ბატონო, ახალგაზრდები გამოდიან, რაღაცა ეს პოლიტიკაში არ ჩართული ადამიანები ჩვენს გასაკეთებელს ვაკეთებთ, მაგრამ სად არის პოლიტიკური კომპონენტი? ბოლოს და ბოლოს. ეგ მარა არის პასუხი, არის რეალური. ხო, ხო, რაღაცა პოლიტიკურში ხომ და ითარგმნოს ეს ამბავი, ხო? და უნდა დაიწყოს იმითი, რომ რაც არის ზეპარტიული საკითხები, ხო? რადგან ყველავთ ამხდებით, ახლა კარგი სასამართლო რო გვინდა და სამართლიანი არჩევნები რო გვინდა და ასე შემდეგ, რაც არის აი ამ კარტიაში გაწერილი, ამაზე ხო თანხდებით? ხო, არ არის რაღაც წარმოუდგენელი, რომ ამაზე მოხდეს თანხმობა ყველა პარტიას შორის. და აი ეს ითავა საქართველოს პრეზიდენტმა და ასე მე ხაზი მინდა გაუსვა გუშინ მის გამოსვლას აღლუმზე. არაჩვეულებრივი სიტყვა იყო წარმოთქმული, ისტორიული სიტყვა მე ვიტყოდი. და აი ამან შექმნა ასე ვთქვათ ჩარჩო რისთვის უბრალოდ. ამავე დროს ჩვენ ახლა არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ კი ბატონო, ანუ ჩვენ თვლით, რომ ოქტომბერი არის რეფერენდუმი, მეც თვლი ეს ქარტიაც ამას ამბობს და ძალიან ეს ქუჩაში გამოსული ადამიანებიც ალბათ უკლებლივ ყველა. მაგრამ ამასობაში უნდა გვახსოვდეს, რომ სადღაც, რომელიღაცა ქუჩებზე, რომელიღაც რაიონებში, რომელიღაც სოფელში, თბილისში, სხვაგან და სხვაგან არიან ადამიანები, რომლებამდეც ეს არ არის ჯერ მისული, ეს არის რეფერენდუმი. ხო, ისინი ისევ რაღაც თავის სოციალურ ამბავს ჭირვიან, ეკონომიკურ ამბავს ჭირვიან. ამიტომ ეს არ არის საკმარისი. ამის ქვემოთ არიან უკვე პარტიები, რომლებმაც თავიანთი კონკრეტული გეგმები, პროგრამები, ხედვები უნდა წარმოადგინონ, იმიტომ რომ ქართული ოცნება აუცილებლად შეეცდება აი ამ ნაწილის გამოყენებას, რიგი თემებით სპეკულირებას და ანუ არც ერთი თემა არ უნდა დაუთმოთ ქართულ ოცნებას, არც ერთი თემა და უკვე აქ პარტიების სამუშაო შემოდის, რომ ისინი უნდა გააქტიურდნენ თავიანთი პროგრამებით, ხედვებით, პარტიული უჯრედებით, სხვადასხვა, ხო? აი ესე ვხედავ ამ პროცესს, ამ პროცესის ზურგი არის აი ეს ადამიანები, რომლებიც გუშინ იყვნენ და ეს თვეებია ფაქტობრივად უკვე ქუჩაში გამოდიან. ქართული ხალხის გვერდით არის საერთაშორისო თანამეგობრობა და ისიც თავის როლს თამაშობს ამ ყველაფერში და რა დაგვრჩა ახლა, ხო? რა დაგვრჩა? დაგვრჩა ქართული ოცნება, რომელიც რამდენიმე ასეულ იმას პოლიციელს ეფარება. საჯარო სამსახური შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხედავთ და ვიცნობთ ადამიანებს გარშემო, ხო, შეიძლება რაღაც ბაღის თანამშრომელი წამოიყვანონ, დაავალონ, ესე იგი რაღაც პოსტი დაალაიქებინონ თუ გააზიარებინონ, მაგრამ საჯარო სამსახური აღარ არის ქართული ოცნების გვერდით და მასაც აქვს პროტესტი, ხო? და ხელისუფლება იმაზე ბევრად სუსტი არის, ვიდრე ერთი შეხედვით ამ პოლიციელების მუშტების შემკური ადამიან შეიძლება ეგონოს.
მე ერთი შეგრძნება მაგასეთი რომ ხა თქვენ ჩვენ საუბრობთ რომ ამ ასე ვთქვათ ხალხის რაოდენობას უკვე არაფერი აღარ შეაფერხებს და განსაკუთრებით ახალგაზრდები ნამდვილად უკან არ დაიხევენ, მაგრამ რამდენად მნიშვნელოვანი არის და ვფიქრობ რომ აი რეგიონები ახსენეთ თქვენ არიან ადამიანები რომლებსაც აი რაღაცა აფერხებთ და რაღაცნაირად ეშინიათ და ფრთხილობენ რომ ამ პროცესში ჩაერთონ და თუნდაც გამოვიდნენ ქუჩაში და გააპროტესტონ. ხა რომ დავფიქრდეთ აი რას ვაპროტესტებთ ხო საქართველოს დამოუკიდებლობის დღე და თავის უფლებების დღე. ვისგან და ვისგან დამოუკიდებლობას აღნიშნავთ, ხო? რუსეთისგან დამოუკიდებლობას აღნიშნავთ და მეორეს ხრი, როდესაც წერ, თქვათ, რომ არა რუსულ რეჟიმს, უცბად ვიღაცა შემოგედავება ამაზე. ანუ, ცოტა აბსურდის თეატრში ვიმყოფებით. ერთის მხრივ ვზეიმობ თავის უფლების დღეს და მეორეს მხრივ არ მოგწონს, როდესაც რაღაცნაირად პლაკატები გვიჭირავს ხელში. აი ამ საზოგადოებას აქ შიში, რომელიც მსხვერპლი არის, მე ვფიქრობ, პროპაგანდის. აი რა არის, რა უნდა გაითვალისწინონ და როგორ უნდა მოвахერხოთ ის, რომ რაღაც რა ეს გავფანტოთ ის პროპაგანდა და ის შიშები გავფანტოთ ამ საზოგადოებას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანს უნდა და ემხრობა ამ მოძრაობას, მაგრამ მათ აქვთ შიში და ვთქვათ, მოდი ეს შიში არის ომის შიში, რომელსაც ვერ გაექცევი და ნუ ალბათ უფლებაც გვაქვს რომ გვეშინოდეს, იმიტომ რომ არაერთი ომი გვაქვს გამოვლილი. ხო, ესე ხელისუფლებას საზოგადოებისთვის ბევრი არაფერი არ აქვს შესათავაზებელი. არაფერი. ესე ახლა ისინი მე ვფიქრობ რომ 4 გამოგონილ თემას დააჯდებიან და აი ამის ტრიალს დაიწყებენ, ანუ ეკონომიკაში ვერაფერს გვთავაზობს, სოციალურ ნაწილში ვერაფერს გვთავაზობს, განათლებაში ვერაფერს გვთავაზობს, ხო? ანუ აღარ გჯერა ახლა ეს ძნელია რომ ადამიანს დააჯერო, მაგრამ აი ეს რომ ომი იქნება ჩვენ თუ არ ვიქნებით, ეს არის რომ რაღაცა ნაცები ბრუნდებიან და ყოველს თავის დაგვამტრავენ, რომ რაღაცა ეს LGBT შემოდის და ყველა რაღაცა გეი თუ რაღაც გავხდებით და ტერიტორიულ თრიანობას აღვაკეთებთ. ანუ ეს 4 საკითხი არის, ამაზე იმუშავებენ ესენი. ეს დატესტილი არის, ნანახი არის ამ სოციოლოგიურ კვლევებში და აი ახლა ოპოზიციის ამოცანა არის, რომ 4-ივე აი ამ ნარატივზე ჰქონდეს ძალიან კაფიო მესიჯები. ზავნელები იმუშაობს ყველაზე კარგად აი ამ 4-დან, როგორ ფიქრობთ? ალბათ აი ეს LGBT ნაწილი და ომი. ომი და LGBT. ფიქრობ რომ ომი უფრო მუშაობს, ხო? ხო, და ფიქრობ რომ შეიძლება ამ ყველაფრის ახსნა საზოგადოებისთვის, ანუ ოპოზიცია არ უნდა ჩავარდეს შეცდომაში, არ უნდა იფიქროს რომ ანუ რუსული კანონი არის ერთადერთი არგუმენტი და რუსული კანონის წინააღმდეგ ბრძოლა არის ერთადერთი არგუმენტი, რომლითაც ხელისუფლებისთვის მოგება შეიძლება. არა, ადამიანებს აქვს, მოგწონს თუ არ მოგწონს, ხო? ადამიანებს აქვს სხვა წუხილები, ხო? ანუ ტელეიმედი ჩართულია. მოგწონს თუ არ მოგწონს, ყველაზე ყურებადი ტელევიზია არის საქართველოში, ხო? Ну, ამ ბოლო პერიოდში ისე აღარ არის უკვე. არა, ჩამოვარდა, რა თქმა უნდა. როცა კრიტიკული სიტუაცია არის ქვეყანაში, როცა რაღაც ხდება, რეიტინგები არ ტყუიან ნამდვილად, კრიტიკული მედიები და მთავარი არხი მათ შორის არის მოწინავე პოზიციებზე და იმიტომ რომ რეალურად რა ხდება ქვეყანაში, ზუსტად კრიტიკული იმედზე რომ გადართო არ. ხო, ადამიანები უფრო რეალური ინფორმაციას აკეთებენ, რა თქმა უნდა, მაგრამ არც არა ის არა იყურებადობა აქვს სახად უბრალოდ ლიდერობას კარგავს, როდესაც ქვეყანაში რაღაც ხდება. თუმცა ამან არ უნდა დაგვამშვიდოს და არ უნდა ვთქვათ, რომ რაღაც საქმე გაკეთებული არის. ასევე უნდა ვიგულისხმოთ, რომ ეს აპარატი, აი მაგალითად ჩემ გამოცდილებას გეტყვით, ხო? რაღაც მე წარმოშობით ვარ რაჭიდან და როდესაც ვიყავი ჩასული, ჩვეულებრივ ადამიანებს, რომელსაც ყოველდღიურ რაღაც თავის სასოფლო სამეურნეო საქმიანობა აქვს და ეხლა იმან თავისთვის ვერ ახსნა, ვერ გაიგო რატომ არის ეს კანონი რუსული, ხო? ესე იგი მთელ რეგიონში ერთ გვერდიანი პლაკატები არის გამოკრული რამდენიმე პუნქტად, ანუ ხელისუფლების მიერ, რომ რატომ არის ეს კანონი ქართული და რატომ არის ეს სასარგებლო, რომ ეს არის რაღაც ანგელოზობა იქ, ხო? ეს იგივე კარდია, რომელიც მეტამ დაუბლოკა სოციალურ ქსელში მთავრობას და მერე მაგის ხელდახელ გავრცელება, ანუ სადღაც გაკვრა და ის წესრეალურად. კი, ხო, და ადამიანი როცა ქუჩაში მიდის, თქვა სათოხარიდან იქნება თუ სხვა ადგილიდან, ერთი წამი შეყონდება იმ ღობესთან, რასაც ეს გაკრული არის და მას მეტი არც ძალია ამ
საკითხისთვის, უცებ ჩამოიყალიბებს თავისას. ესენია ასე მუშაობს, მაგრამ ახლა ჩვენ გულზეხელდაკრეფილები ხო არა ვართ, ახლა რომ არაფერს არ ვაკეთებთ, ხო? ამიტომ საჭირო არის სხვადასხვა საკითხების დაფარვა. პირველ რიგში აი ამ შიშებს რომ მივხედოთ, რაც აი ამ შიშებზე რაზეც ითამაშებს ხელისუფლება, ეს 4 ამბავი. და შევხვდეთ ადამიანებს რა, უბრალო ადამიანებთან მივიდეთ და ვესაუბროთ. ბექა, მინდა რომ აი შენი შეფასებით აღწეროთ, ახლა ორი თვით უკან რომ გადავიდეთ რეალურად, ხო? ანუ არაფერი კი, ხო, ვიღაცებს ქონდათ მოლოდინი რომ ეს რაღაც ახლი და შემოbrunდებოდა, მაგრამ მაინც ამის საჭიროება ნამდვილად არ არსებობდა რეალურად ამ კანონის ხელახლა შემოყების, ხო? შენი შეფასებით ყველაფერი კარგად ქონდა ხო მეტნაკლებად ოცნებას იმ თვალსაზრისით რომ არჩევნებზე ბევრად უკეთეს ფორმაში გავიდოდა და ვიდრე ახლა გავა, ხო? რას უკავშირებ ამ ყველაფერს ზოგადად, რატო შეიძლებოდა რომ ეს შეცდომა დაეშვათ, შემიძლია თქვა პირდაპირ, იმიტომ თვალსახად შეცდომა არის მათი გადმოსახედიდან და რა მიზანს შეიძლება ემსახურებოდეს ეს ყველაფერი? ხო, აი ამ მანდარ ზუსტად ერთ-ერთი პასუხი იმისა თუ რატომ არის ეს კანონი რუსული. იმიტომ რომ ეს კანონი არ არის მხოლოდ საქართველოს შეხება. პარალელურად მიმდინარეობს. პარალელურად მიმდინარეობს, ანუ ტერიტორიების მონიშნა. ტერიტორიების მონიშნა, ხო? ყირგიზეთი, საქართველო, ოკუპირებული აფხაზეთი. ანუ ეს რას უკავშირდება, რომ ესე იგი რუსეთმა ამ დაგვიანებული უკრაინისთვის დაგვიანებული დახმარების გამო ინიციატივა მოიპოვა უკრაინის ფრონტზე, გამოუთავისუფლდა ცალი ხელი თუ არა რამდენიმე თითი, რომ ესე იგი მოიცალოს აქ სხვა პოსტსაბჭოთა ქვეყნებისთვის და მონიშნოს ისინი როგორც საკუთარი გავლენის ზონა, ჩამოეს ზრკინის ბაზარფარდის ჩამოფარებისთვის ემზადება რუსეთს. ეხლა რუსეთ ვერ დაუსწრის იმას, ცალკე ივანიშვილი როდის მოიცლის ამ კანონისთვის, ცალკე ყირგიზეთის პრეზიდენტი, ცალკე აფხაზეთში როდის მოიცლენ ამისთვის. არა, რუსეთ ძალია ეხლა და ეხლა უნდა გაკეთდეს ეს ამბავი, ხო? და ანუ დავალება არის პირდაპირ ასეთი, ეს ერთი. მეორე, რომ რაც ივანიშვილმა ხანდახან უნდა დაუჯეროთ ამათ, ხო? როცა რაღაცას უბედურებას გვპირდებიან, უნდა დაუჯეროთ, რომ აპირებენ, ხო? ივანიშვილმა როგორც თქვა, რომ ახლა წელს უნდა გადატეხოს ყველა და უნდა საკონსტიტუციო უმრავლესობა. ხო, ანუ ჩვეულებრივ რეჟიმში კომფორტულად სავარაუდოდ კი მოიგებდა ხელისუფლება, მაგრამ გამორიცხული იყო საკონსტიტუციო უმრავლესობა თუ რაღაცა ეს ძალადობა, რეპრესიები და მთელი ის მანქანა არ ჩაირთვებოდა, ხო? და უნდათ საკონსტიტუციო უმრავლესობა, რატო უნდათ? იმიტომ რომ 78-ე მუხლი კონსტიტუციაში ისევ არის, სადაც ევროატლანტიკური ინტეგრაცია წერია, ანუ ეს მუხლი უნდა ამოიღონ, ჩასვა ნეიტრალიტეტი, იქ რაღაცა კონფედერაციის საკითხი შეიძლება იყოს ცხინვალთან და აფხაზეთთან, ანუ ეს რუსული პროექტი და ამისთვის ჭირდება თავისუფლად საკონსტიტუციო უმრავლესობა. ფაქტობრივად ვაბანკზე წავიდნენ აი ამ კანონის შემოტანით, რომ აი სონსთლიანად ჩამოვიდნენ, შეიძლება ითქვას. ხო, აი და მიზნებზე მინდა ვისაუბროთ კიდე, ვიცი გიორგი ანთაძეს ეწერა ძალიან კარგი პოსტი, რეალურად რა მიზანს შეიძლება ემსახურდეს გეოპოლიტიკურად საქართველო, რა როლს უნდა თამაშობდეს რუსულ სივრცეში და გიორგიც მინდა მაგთებაზე მოყვა, მაგრამ აი შენი შეფასება ვითაც მინდა რომ მოვისმინოთ ზოგადად როგორ ხედავს რუსეთი საქართველოს როლს იმ რუსულ სამყაროში, რომელსაც ცდილობს ბრჭყალებში რო აშენოს. მესმის რომ რუსეთის შესაძლებლობები ის არის რაც მას ინამდვილეში გონიათ, მაგრამ საქართველოსში რა ინტერესი აქვს? ხო, ესე იგი პუტინის პროექტი არის ამ იმპერიის აღდგენა, ხო? ჯერჯერობით რაც ჩანს ფორმა როგორ აღადგინოს იმპერიის არის ის, რომ აი ამ გარშემო სამყაროში, აი რასაც რუსები ბლიჟნე ზარუბეჟე ესე ძახიან, ანუ ახლო საზღვარგარეთი, საიმპერიო სფერო, ანუ ხუთი ცენტრალური აზიური ქვეყანა, სამი კავკასიური, ან მათი გათვლით 3+2 ცხინვალის და სოხუმის ჩათვლით და აი ბელარუსი, უკრაინა, მოლდოვა, ეს პირველ ეტაპზე. ანუ რა უნდა მოხდეს აქ, რომ
ავტორიტარული რეჟიმები უნდა გაფორმდეს, ლოიალური ავტორიტარული რეჟიმები უნდა გაფორმდეს, უნდა განიდევნოს. ხმაც არ უნდა ისმოდეს ის, რაც ახლა ისმის, რეალურად. ხო, აბსოლუტურად. უნდა განიდევნოს არა მხოლოდ დასავლეთი, არამედ თავისუფალი ადამიანები, ანუ რაც ახლა რუსეთში, ბელარუსიაში და ცენტრალურ აზიაში უკვე მოხდა, ხო, რომ ანუ ამ შემოსავლის წყაროებს გადაუკეტავ ადამიანებს და ერთადერთ წყაროდ დატოვებ სახელისუფლებო წყაროს და მის კეთილნებას. და თუ ადამიანი ამას არ ეთანხმება, ანუ დღის ბოლოს პურის მიტანა უნდა სახში და უწევს ქვეყნიდან გაქცევა, ეს არის პროექტი. საქართველო ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ მიწვდეს სომხეთს, იმიტომ რომ სომხეთში დღეს თავისუფლება არის და რაც უფრო დრო გადის, სომხეთი კიდევ უფრო თავისუფლდება რუსული. იქაც აქცევია ოღონდ პირი. გავლენისგან. ხო, ანუ ეს ახლა ხო, კარგი თქვით სანდრო, რომ ესე იგი შეხედეთ, ყირგიზეთი, საქართველო, ოკუპირებული აფხაზეთი, აქ იწყება პროცესი ერთდროულად აი ამ კანონის მისაღებად. და სომხეთში ამავე დროს იწყება პრორუსული რევოლუციის მცდელობა, სადაც სომხური ეკლესია არის ჩართული, ეს რობერტ ქოჩარიანის და პრორუსული ჯგუფები არიან ჩართული. ნუ ეს ხო სისულელი, ეს ხო რაღაცა დამხოვა არა, რომ ახლა თითქოს რუსეთის გარეშე ყირგიზები, ქართველები, აფხაზები და ეს პრორუსის სომხები შეიკრიბნენ და გადაწყვიტეს, რომ აი მოდი ახლა ერთად დავარტყათ დასავლეს და რუსეთი არაფერში ვაშო. სისულელი ხო ახლა ვიჯერა ამისი. და აი ეს პროცესი არის. აი რუსეთის გათვლით თუ ამ ყველაფერს მიაღწია წარმატებით, რომ ანუ ნუ ცენტრალური აზია უკვე წაღებული აქვს. აა და იქ რას ჩინეთის ბალ. ყირგიზეთში აქციები არ არის, იმიტომ რომ იქ უკვე გასაგებია. ხო, ხო, გასაგებია. ნუ და ჩვენ არ ვართ ყირგიზეთში. მოდი ვთქვათ, პირდაპირ ვთქვათ, რომ არ ვართ ყირგიზეთ. ხო, ხუთი ცენტრალური აზიის ქვეყანა წაღებული აქვს. აი ახლა სომხეთი, აზერბაიჯანი, უბრალოდ სომხეთი, საქართველო დარჩა კავკასიაში, სადაც ეს ავტორიტარული რეჟიმები უნდა გაფორმდეს. ბელარუსი წაღებული აქვს და უკრაინაში და მოლდოვაში სამხედრო გზით აპირებს თავისი მიზნების მიღწევას. თუ ეს პროექტი შეასრულა რუსეთმა, იმპერია აღდგენილია სამი ბალტიური ქვეყნის გამოკლებით, რომლებიც ნატოს წევრები არიან და ამით ხო მოასწრეს, შეასწრეს და ახლა მე იმებსაც არ დაივიწყებს, თუ თქვათ, აი ჩინეთთან, ან ირანთან ერთად რამე უფრო დიდი უბედურების დაწყება მოუნდა, ხო? ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ რკინის ფარდის ჩამოფარება მზადდება. ადრე თუ გვიანეს უკრაინის ომი დამთავრდება რაღაცა წერტილში და უკრაინის გადარჩენილი ნაწილი და მე იმედი მაქვს რომ ეს იქნება 100% უკრაინის ტერიტორიების რაღაცა ნაწილში გავა ეს ხაზი და რუსეთი აპირებს რომ ამიდან აი ამ წერტილიდან აღმოსავლეთით ჩამოაფაროს რკინის ფარდა და რასაც 70 წელი რითაც ვიტანჯებოდით ჩვენ ქართველები აი ეს რომ დააბროს აი ახლა წდება და ახლა თბილისის ქუჩებში წდება ეს ამბავი, რომ ჩვენ ამას არ ვეგუებით და ეს ან მაშინ ესე ტრამპის დაერწლებში სამწლიან დამოუკიდებლობაზე იბრძოლა ხალხმა. შეგახსენებთ, რომ საქართველო იყო ერთადერთი ქვეყანა, სადაც რუსეთს ომით მოუწია დაპყრობა, ხო? ბევრი სხვა დაუწვა. თუნდაც იგივე ბალტიის ქვეყნები 1940 წელს ფაქტობრივად უმრავად ჩაბარდნენ. სამწლიან დამოუკიდებლობაზე საქართველო იბრძოლა და ხუთი კვირა დაჭირდა რუსეთს საქართველოს დასაპყრობად, მაგრამ დღეს ჩვენ უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ 33 წელია დამოუკიდებლები ვართ. ერთი კი არა, მინიმუმ ორი თაობა გაიზარდა ამ დამოუკიდებლობაში, რომლებიც არიციან საერთოდ, ანუ ამ ახალგაზრდებიდან შეიძლება ზოგიერთმა რაღაცა ავსტრია უკეთიცოდეს რა არის ვიდრე რუსეთი, ან თუნდაც რაღაცა შრი-ლანკა რა არის უკეთიცოდეს ვიდრე რუსეთი. არ არის ეს ხალხი იქნება. მენტალურად გავასწარეთ, ასე მე გავასწარეთ, გულისხმობთ, რომ აი როგორც ბალტიისპირეთმა გაასწორო და ნატოში მოსო, ჩვენ მენტალურად გავასწარეთ რუსულ მენტალობას ამ ბოლო 33 წლის განმავლობაში, იმიტომ რომ მართ ჩემ თაობა არ მეგულება ადამიანი, ვისაც შეიძლება რაღაც იქითკენ სიმპათიები ქონდეს, ძალიან მიზერზე ვსაუბრობ, თუ არ საუბრობ. აი კონკრეტულ მაგალითს გეტყვი სანდრო, რომ აი 1921 წელს, როცა რუსეთმა საქართველო დაიპყრო, აი ის თავისუფლებით ბრჭყალებში მოწამლული
ადამიანების რაოდენობა ჯერ არ იყო დიდი, ან ძალიან ცოტა დრო იყო და ანუ ამას წმენდები იყო, ანუ რეპრესიები ჩატარდა 21-დან 38 წლამდე და ეს მოხადეს, ასე რომ ვთქვათ, ნაღები ქართულ საზოგადოებას. მაგრამ რადგანაც ბალტიური საზოგადოება მაგალითად 22 წელი იყო და უკიდებელი 1918-დან 1940 წლამდე, იქაც ჩატარდა რეპრესიები, მაგრამ რეპრესიები არ იყო. და ესე იგი, ბალტიელების თავისუფლებისთვის ბრძოლა, აი ოკუპაციის შემდეგ არასდროს არ შეწყვეტილა. არასდროს, აი ესენი უკვე მზად შეხვდნენ საბჭოთა კავშირის რღვევას და მოწინავეები იყვნენ. იმიტომაც არიან იქ სადაც არიან. ხო და შესაბამისად, მეორე უკვე 90-იან წლებში ბევრად უფრო გამართულად გამოიარეს ეს 90-იან წლები ვიდრე ჩვენ აქ საქართველოს, ხო? და აი ამას ვამბობ, რომ როცა 33 წელი არის დამოუკიდებლობიდან გასული, ხლა ამათ იმედი აქვს, რაც ივანიშვილმა და ანოს რაცაც დუგინმა თქო, რაც თქვა, რომ სტალინი დაწმენდები უნდა საქართველოს, რომ ეს თითქოს ჩვენ რაღაცა 1-200,000-300,000 ადამიანს გაგწმინდავენ, გაგყრიან ქვეყნიდან და მეორე თითქოს კომფორტული მართლობა იქნება. არა, 33 წლიანი დამოუკიდებლობა სხვა ამბავი არის რა, რომ ამას ვერ წმენ და ვერაფერი ვერ უშველეს და ჩვენ ამას როდის სამხელა ძალა გიდგას გვერდზე და გეუბნება, რომ მიდით და დაგეხმარებით ყველანაირად. მაშინ ხარ ხდებოდა ეს ფაქტობრივად? არა, არა, რა შედარება აქვს? რა შედარება აქვს? ბევრად წინ ვართ ამ ხრიდან. ჩემი აზრით, როდის დავადასტურებ ჩვენ ამას, რომ რაღაცა ეს არ არის ლიბერალური ბაბლი, რომელიც ამ თავისუფლებებისთვის იბრძვის. აი ოქტომბერში, როდესაც ხელისუფლების ხელში იქნება რუსეთის მხარდაჭერა, მატერიალური რესურსები, პოლიცია, სუსი, ცესკო, მურუსიძე, ყველაფერი როცა იქნება მის ხელში და აი ამას რომ აინც გადავტეხავთ ყველაფერს ერთად, აი ეს იქნება იმისი დასტური, რომ არ არის რაღაცა ქუჩაში გამოსულ 100,000 ადამიანზე საუბარი, არამედ ჩვენ ვსაუბრობთ ერის კონსოლიდაციაზე. ძალიან დიდი მადლობა, ვერ ძალიან საინტერესოა შენთან საუბარი, სამწუხაროდ დრო აღარ გვაქვს, გავაგრძელებდი კიდევ ბევრი კითხვები მაქვს, მაგრამ შემდეგისთვის გადავდოთ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებები. დაგემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ. ხო, მართლაც სხვა არაერთხელ მითქვია ჩვენ გადაცემაში, მას ბელორუსზე მქონდა, მაშინ ერთად პარალელი ამასთან დაკავშირებით, რომ მართლა ძალიან პირდაპირ და მდარედ იყენებენ, აკოპირებენ იმ სულებს, რაც ხდებოდა სხვა ქვეყნებში. ეხლა ბელორუსიზაციის პროცესი უკვე გაწუდა ეს პრაზა, მაგრამ მართლა ზედმიწევნით მისდევენ ამ გეგმას, მაგრამ რასაც ვერ ითვალისწინებენ, ეს არის კონტექსტი, ბექამრაძეც ისაუბრა მათ შორის და ის, რომ ჩვენ ბევრად ჭიდრო ჩაკული საზოგადოება ვართ, ყველა-ყველას მეგობარია, ყველა-ყველას ნათესავი და ის რაც ხდებოდა დიდ ბელორუსის რეპრესიები, დაშინება, მუქარა, ფიზიკური ანგარიშტორებები აქ არ მუშაობს, ეგ იმიტომ რომ ბევრად ჩაკული საზოგადოება ვართ, ბევრად პატარა ქვეყანა ვართ და სხვა ღირებულებების მატარებლები, დიდი პატივისცემა ბელორუს ხალხს ხალხის მიმართ, მაგრამ უბრალოდ სხვა კონტექსტი აქვს და ამიტომ ზუსტად ის გეგმა რაც აქვთ ნამდვილად არ იმუშავებს ჩვენ ქვეყანაში და ეს ყოველდღურად მტკიცდება. ნამდვილად დაგეთანხმები სანდრო და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ესე ახლოს გამარჯვებასთან არასდროს ეს ქვეყანა არ ყოფილა და ესე ახლოს უფსკრულთან არასდროს არ ყოფილა. ამიტომ ხო, უკან დასახევი გზა იმათ უფრო აქვთ ვიდრე ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენს უკან მართლა ჩვენი შვილები, ჩვენი ოჯახი და ჩვენი ქვეყანა დგას. იმათ უკან ერთი ადამიანი დგას, რომლის ჩაჩუჩებასაც ბევრი არ სჭირდება სინამდვილეში. ჩვენ ხანმოკლე რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით, მალე დაგველოდოთ.